დაუცველი ძალადობის წინააღმდეგ. 27 წლის ქალს, რომელიც ოჯახში ძალადობის სავარაუდო მსხვერპლია, ფორმულას გადამღები ჯგუფის გამოჩენამდე ყურადღება არც ერთმა უწყებამ არ მიაქცია. უფლება დამცველი გვიყვება, რომ მან ყველა შესაძლო სახელმწიფო ორგანოს მიმართა, თუმცა საპასუხო რეაგირება არ მიუღია, მათ შორის არც ჯანდაცვის სამინისტროსგან. ქალი და 4 ბავშვი დროებით საცხოვრებელში პოლიცია მხოლოდ მას შემდეგ გადაიყვანა, რაც ადგილზე ფორმულას ჯგუფი მივიდა. გვიან ღამემდე ჰკითხავდნენ მას პოლიციაში დარღვევებით, არასრულწლოვან შვილებთან ერთად. უფლება დამცველი პოლიციის მხრიდან გულგრილ და ცინიკურ დამოკიდებულებაზეც ლაპარაკობს. 27 წლის ქალი 4 შვილთან ერთად 7 წლის განმავლობაში ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ზეწოლას განიცდიდა. მას ამ დროის განმავლობაში გარეთ გასვლის, ადამიანებთან კომუნიკაციისა და მობილური ტელეფონის ქონის საშუალებაც კი არ ჰქონდა.